გამარჯობათ, მე ვარ ნინო ხარხელაური და დღეს ვისაუბრებ იმაზე, თუ როგორ უნდა მოუვაროთ მცენარეს ამ სტრესული საფხურის შემდეგ და გავარჩიოთ ჩვენ ვარდი, იმიტომ რომ ქართველებს ეს საყვარელი მცენარეა. Ჩვენ თუ გვინდა რომ სცენარეები კონდეს კარგად, პირველ რიგში რაღაცა ნაბიჯები უნდა გადავდგათ და უნდა დავიწყოთ ნელ-ნელა აი ამ კლიმატის ცვლილებებისადმი შეგუება. ჩვენ თვითონ და ჩვენი სცენარეების შეგუება. Ვართ მაინც განათებული ადგილი და ძალიან ზიანი ადგილი უყარს ხო? იმიტომ რომ თუ ჩვენ მოვაკელით ეს მზე, მაშინ იქ გარკვეული დაავადებები და მავნებლები იჩენს თავს. Და ერთი კიდე ის არის რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ანუ სწორი მოვლა და სწორი მავნებელ დაავადებების მართვა. სიცხეების მერე ეს არის ორგანული საკვებით, ანუ მცენარის იმუნური სისტემა ჩვენ დავამაღლოთ და იმუნური სისტემის ამაღლება ხდება კალიუმიანი სასუქებით ან ამინომჟავებიანი მდიდარი სასუქებით. ოღონდ სასურველი არის რომ ეს არ იყოს ზრდი, ანუ სასუქები რომელიც ზრდას უწყობს ხალხს, არამედ უნდა იყოს სასუქები რომელიც მცენარის სიჯანსაღეს უწყობს ხალხს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქოთნის შემთხვევაში ნახეთ, ეხლა ჩვენ თუ ამ ვარ შევხედავთ, რომელიც ძალიან კარგად არ გამოიყურება, ეს გასხულიც არ არის ძალიან კარგად და დიდი ხანი ამ ქოთანშია, რაღაც საკვები ნივთიერებებიც ნაკლები აქვს და კიდეც ეტყობა, იმიტომაც არის სუსტი. Ეს შეეხება არა მარტო ვარდს, არამედ ზოგადად შეეხება ყველა მცენარეს, ანუ როდესაც ამოწურავს ქოთანში არის და ამოწურავს თავის რესურსს ნიადაგი, ამ დროს საჭიროა გადარგოთ და ეხლა ვენას დატოხმარობ გეტყვით რა. იმიტომ რომ როდესაც თუ ზედმეტი წყალი მოხდა, ის ზედმეტი წყალი დაიწიწოს ამ დრენაში და ფესი არ იყოს წყალში. იმიტომ რომ თუ მცენარის ფესვი წყალში დიდ ხანს გაჩერდება, მაშინ აუცილებლად მცენარეს ფესვები დაუზიანდება და გაფუჭდება. მოკლედ ეხლა ნახეთ. Nu, care-i da mițas? Și vedeți, ram simaglezi, am tot șegul, e chide tot amița ceaua caro, zirși. Chide ucrit mițas. Chide șeua moț, mert. Ეხლა ამ შემთხვევაში აშეგულია იცით კიდევ, აი როდესაც ჩვენ ვრგავთ, შეგვიძლია რომ აი ძირი, რადგან ამას ქოთნის ფორმა აქვს მიღებული, ხო? ამდენი ხანი რომ ქოთანში იყო, შეგვიძლია რომ ეხლა ეს ცოტა ის არის, რა ქვია, ძალიან მოწყულია და აი შეგვიძლია რომ ცოტა ძირი, ეს ყველა ქოთან, ყველა მცენარეს ჭირდება ისე საერთოდ, რომ ცოტა ძირი გაუღიზიანოთ და ქოთნის ფორმა რო აქვს, აი ეს ფორმა მოკლედ რო აღარ კონდეს, ეს შეგვიძლია ვთქვათ, აი სეკატორითაც გავაკეთოთ. Ნიადაგი, მსუბუქი ნიადაგი უნდა იყოს, ეს კორდის მიწა, შეგვიძლია ტორფი შეურიოთ, შეგიძლიათ, ანუ პატარა კენჭები თუ მძიმე ნიადაგია, კენჭები დაამსუბუქოთ, პერლიტით შეურიოთ. ეხლა ეს თვითონ არის ძალიან კარგი მსუბუქი ნიადაგი და ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში არაფერ არ შეურიეთ და რა თქმა უნდა აუცილებელია რომ ძალიან კარგად მოირწყას და ეხლა დაუკვირდეთ მოწყვასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ერთ ადგილზე არასოდეს არ მოწყათ რა, ეცადეთ რომ გარშემო მოწყათ ყოველთვის. Ai ese garșemo, dai tritema țali, kide da aschit, anu ise sanam ar gamova kvemodan, ese zahamni șnolovani, pirueli morțkva zahamni șnolovani, anu kaușiri, pesa da am niadak șori, ședgez da hairi ar da ce sama șori, ese ar zahamni șnolovani. Ese girsnet. Ესეც ჩვენი ბარაქის ხე. კარგი იქნება თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ნელ-ნელა ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მოვერგოთ ამ კლიმატს, სწორად შევარჩიოთ ჯიშები, ჩვენ ეზოში რაღაცნაირად მიკროკლიმატი შევქმნათ, ეგ ყველგან ვამბობ, რომ ალბათ ისეთი დრო დადგა, როცა ჩვენ ეზოებში და ჩვენ აივნებზე უნდა დავრგოთ ძალიან ბევრი, უნდა გავამწვანოთ მაქსიმალურად, რომ ეს კლიმატის ცვლილება შევამციროთ. Საღამოს უნდა ეცად, რომ არ მორწყა, იმიტომ რომ ვეღარ ასწრებს გაშრობას და უკვე ეს არის, რა ქვია, აი, მაღალი ტენია და უკვე ამას ეტყობა, აი, ნაცარი. გისურვებთ, რომ ქონდეთ ძალიან ლამაზი ბაღი, ლამაზი ვარდები და ჯანსაღი, რაც თავარია.